მოგესალმებით ძვირფასო თანამემამულეებო. როგორც პროგნოზირებდი ჩემს უახლოეს რამდენიმე დღის წინანდელ ინტერვიუში რადიო თავისუფლებისთვის, რომელიც ხელმისაწვდომი არხზე მოსკოვი აგრძელებს ზეწოლას და ითხოვს სრულ მორჩილებას და ამის ფარგლებში პრაქტიკულად ვხედავთ, რომ დღეს გაკეთდა მნიშვნელოვანი განცხადება. კერძოდ, რუსეთის სახელმწიფო მედიაში გავრცელებულია რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის, ლავროვის მოადგილის მიხაილ გალუზინის ინტერვიუ ტასისთვის, სადაც საუბრობს იმაზე, რომ რუსეთი მზად არის ურთიერთობის გაფართოებისთვის თბილისთან და მოუწოდებს, რომ განიხილოს თბილისმა პოტენციური ეკონომიკური სარგებელი, რომელიც შეიძლება მივიღოთ ჭყალებში დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენისგან. ანუ პირდაპირ ვიტყვით, რომ დღის წესრიგში რუსეთი ახლა აყენებს სწორედ დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენას, რომელიც იცით, რომ 2008 წლის ომის შემდეგ არის შეწყვეტილი, კერძოდ მას შემდეგ, რაც რუსეთმა აღიარა ჩვენი ტერიტორიის 20% აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი, როგორც ჭყალებში დამოუკიდებელი სახელმწიფოები და ცხინვალში და სოხუმში არის რუსეთის ეგრეთ წოდებული საელჩო. მაგის შემდეგ შეუძლებელი იყო, რომ საელჩო დარჩენილიყო ასევე თბილისში. და დღეს მნიშვნელოვანია, რომ რუსეთი რასაც ითხოვს, ძალიან კარგად იცის, რომ ამის გაკეთება პრაქტიკულად შეუძლებელია. ეს არის, რა თქმა უნდა, ზეწოლის კიდევ ერთი კონკრეტული ნაბიჯი ქართულ ოცნებაზე და საქართველოს ხელისუფლებაზე ზოგადად. ზეწოლა, რომელიც ერთი მხრივ კიდევ უფრო მეტს ითხოვს, მოდით ამ ფორმატში ჩამოვაყალიბებთ, მეორე მხრივ ჩვენ ამ ზეწოლაზე ვერ დავინახავთ პრაქტიკულად მკვეთრ პასუხს ისეთ რიტორიკას, რომელიც არსებობს, როგორიც არსებობს ევროპის და ამერიკის მიმართულებით, არასდროს არ ყოფილა გამოყენებული ქართული ოცნების მიერ რუსეთის მიმართებით და დარწმუნებული ვარ, რომ ახლაც არ იქნება. ამაზე უბრალოდ შეიძლება თავი შეიკავონ მათ შორის განცხადებებისგან. ნახავთ რა განცხადებს გააკეთებენ. შეიძლება თქვან, რომ არ განიხილავენ დიპლომატიური ურთიერთობის, მაგრამ ეს აქამდე ზუსტად იგივენაირად პოზიცია იყო. რუსეთი, რა თქმა უნდა, არ არის ის სახელმწიფო, რომელსაც უბრალოდ ეშლება და ის რაც იცის, რომ არ მოხდება აღდგენა, უბრალოდ ესე უცებ გაახსენდა და წარმოაჩინა კიდევ ერთხელ დააყენა დღის წესრიგში. თან საინტერესოა, როგორ არის დაყენებული ეს დღის წესრიგში. თუნდა ეკონომიკური ბენეფიტების მიღებაა. აი დიპლომატიური ურთიერთობებისგან რა განსაკუთრებული ეკონომიკური სარგებელი უნდა ვნახოთ, ძალიან საეჭვო არის ეს რეალურად. აქ საუბარი სხვა რამეზე არის, გავაგრძელოთ პირველ რიგში და გეტყვით რაზე, მაგრამ პირველ რიგში გავაგრძელოთ გალუზინის ციტატები აქედან მისი ინტერვიუდან. გალუზინი ამბობს, რომ მოსკოვი მზად არის რუსულ-ქართული კავშირების გაფართოებისკენ და თქვა, რომ ეკონომიკური თანამშრომლობა არის მთავარი მამოძრავებელი ამ ურთიერთობების. რომ თანამშრომლობა, ესე იგი, რუსეთთან არის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი უპრეცედენტო ეკონომიკური წინსვლის საქართველოსი და ამავდროულად მან აღნიშნა, რომ პოლიტიკური დიალოგის არარსებობა მკვეთრად ეწინააღმდეგება ეკონომიკურ დინამიკას და აღნიშნა, რომ დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენას ექნებოდა კიდევ უფრო დიდი გავლენა ეკონომიკურ ურთიერთობებზე. გალუზინმა აქვე აღნიშნა, რომ ეს მათი საქმეა, როდესაც საუბრობდა საქართველოს მთავრობაზე და თქვა, რომ ესე იგი მოსკოვი მზად არის ასეთი ურთიერთობების აღდგენისთვის. ანუ მათი საქმეა კარგად ჟღერს, მაგრამ თან ძალიან კარგად იციან ჩვენი ერთადერთი წინაპირობა ამ მიმართულებით, ოფიციალური ურყევი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ რუსეთმა უნდა გააუქმოს ეგრეთ წოდებული, ესე იგი, აფხაზეთის დამოუკიდებლობის და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის მათ შემთხვევაში აღიარებები. ამავდროულად გალუზინმა შეაქო საქართველოს მთავრობა და ქართული ოცნება, თქვა, რომ ცდილობენ აღადგინონ ქვეყნის სუვერენიტეტი და აქვე გააკრიტიკა მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება, თქვა, რომ მათი პოლიტიკა იყო ორიენტირებული საქართველოს ორიენტაცია დასავლეთზეო
საქართველოს რუსეთთან თანამშრომლობის საწინააღმდეგოდ. საინტერესო არის, რა თქმა უნდა, ეს გზავნილები. ჯერ უნდა ვთქვათ, რომ რუსეთთან თანამშრომლობის საზიანოდ რეალურად არც სააკაშვილის და არც ქართული ოცნების ხელისუფლება არ არის. ეკონომიკური მდგენელები რომ ნახოთ, მაშინაც იყო თანამშრომლობა ახლაც. შესაბამისად, მტკიცება იმისა, რომ ერთი ხელისუფლება ეკონომიკურ სფეროში თანამშრომლობდა, მეორე არა, ეს უბრალოდ არ იქნება სიმართლე, ტყუილი იქნება. მეორე საკითხია პოლიტიკური მდგენელი რეალურად. და აქ ყველაზე საინტერესო რა თქმა უნდა ის არის, რომ მისი აღიარება, რომ საქართველოს დასავლეთისკენ მიდიოდა რუსეთის ხარჯზე, ეს გვერდზე გადავდოთ, იმიტომ რომ რას ნიშნავს რუსეთის ხარჯზე. ამ კონტექსტში, როცა რაზე საუბრობთ, ანუ რუსეთთან თანამშრომლობის ხარჯზე, რა თანამშრომლობა გაგვაჩნია, ეკონომიკური მაშინაც იყო, ეხლაც ტურიზმი, იმ დროსაც იყო და ეხლაც არის და ასე შემდეგ. საუბარი სხვა რამეზე არის, რომ საქართველოს იყო პროდასავლური იმ მომენტში და ორიენტირებული იყო დასავლეთზე, ეს სწორია და ახლა ქართული ოცნების პირობებში, კონკრეტულად ახლა 2026 წლის მდგომარეობით, რაც 2024 წლის 28 ნოემბერს კობახიძემ ერთპიროვნულად კონსტიტუციის 78 მუხლის დარღვევით შეაჩირა ევროპული ინტეგრაცია, პრაქტიკულად აღიარებს, რომ დასავლეთური კურსი აღარ გააჩნია საქართველოს. ანუ რასაც ამბობს ოპოზიცია საქართველოში და საბოლოო ჯამში გალუზინი პირდაპირ ამბობს, რომ წინა ხელისუფლება პროდასავლური იყო, ეს ხელისუფლება ეხლა აღარ არის ესეთი პროდასავლური. ამავდროულად საუბრობს, რომ სუვერენიტეტის აღდგენას ცდილობენ, ანუ წინა ხელისუფლება გამოდის, რომ სუვერენიტეტი წინა ხელისუფლებამ დათმო, ესე გამოდის. და ეს ხელისუფლება ახლა აღდგენას ცდილობს, ანუ ნახეთ, მათი ლოგიკით, ჩვენ რომ პროდასავლურები ვართ, ეს ჩვენი სუვერენული პოლიტიკის ნაწილი კი არ არის. ჩვენ რომ უარს ვამბობთ დასავლურ ვექტორზე და ვუახლოვდებით რუსეთს, ეს არის სუვერენიტეტი. ან სუვერენიტეტი ნიშნავს, რომ შენ შეგიძლია გადაწყვეტილება თავად მიიღო. თუ იღებ გადაწყვეტილებას თავად, რომ დასავლეთისკენ მიდიხარ, რანაირად არის ეს სუვერენიტეტის შემცირება? მეორე მხრივ, როცა იღებ გადაწყვეტილებას, რომელიც აბა ომი გინდათ ლოგიკის ფარგლებში არის, ანუ მინიმუმ ომის ზეწოლის, საფრთხის, მუქარის ფარგლებში, ეს სულ მინიმუმ, შორს რო არ წავიდეთ, ეს არის სუვერენული გადაწყვეტილება? ევროკავშირიდან რო გადაუხვიო? ან რუსეთს რომ უხარია ჩვენი სუვერენიტეტის აღდგენა? 70 წელი ჩვენი სუვერენიტეტი იყო შეკვეცილი კი არა, გაუქმებული პრაქტიკულად საბჭოთა კავშირის პერიოდში მოსკოვის მიერ კონკრეტულად. შესაბამისად, სრულიად საეჭვო უნდა იყოს რიგით საქართველოს მოქალაქესთვის, რომ რუსეთს უხარია ბჭყალებში ჩვენი სუვერენიტეტის აღდგენა, იგულისხმება ოღონდ დასავლეთისგან ჩვენი სუვერენიტეტის აღდგენა. მაშინ, როდესაც ევროკავშირში გაწევრიანება ბუნებრივად გულისხმობს სუვერენიტეტის გარკვეული ნაწილის დათმობას. მაგრამ ვინც იტყვის, რომ ჩვენთვის სუვერენიტეტის დათმობა მიუღებელია, ამ ლოგიკაშივე გაეროში წევრობა გულისხმობს სუვერენიტეტის შემცირებას, ეუთოში, ევროსაბჭოში, ყველაზე სუვერენული ქვეყანა ამ ლოგიკით გამოდის ჩრდილოეთ კორეა, რომელსაც არანაირი გარე კავშირები არც ერთ ქვეყანასთან არ გააჩნია. მერე ირანი მოდის, კიდე თურქმენეთი, სადაც საერთოდ არანაირი პოზიცია არ გააჩნიათ, არანაირ ორგანიზაციებში არ არიან, საერთაშორისო არანაირი დღის წესრიგი, ვალდებულებებიც არ გააჩნიათ. ეს არის ბჭყალებში ყველაზე აქტიური სუვერენიტეტი. რამდენად სუვერენულია ჩრდილოეთ კორეა, რომელიც საბოლოო ჯამში იქცა ჩინეთის კონკრეტულად გავლენის სფეროდ და მხოლოდ ჩინეთზე არის დამოკიდებული, ეს ნათელი მაგალითია. ანუ, როდესაც შენ სუვერენიტეტის ლოგიკის ქვეშ იზოლაციას ახორციელებ, საბოლოო ჯამში ხდები დამოკიდებული ერთ კონკრეტულ მოთამაშეზე, იმიტომ რომ სუვერენული პატარა ქვეყანა ვერ გახდება აპრიორი სრულფასოვნად. წარმოება არ გაგაჩნია ელემენტარულად, პრაქტიკულად უმრავლესობა პროდუქციის. რომელიმე ცენტრზე მაინც დამოკიდებული უნდა იყო და თუ დამოკიდებული არ ხარ წარმოების კუთხით, პირობითად თუ არ გაქვს ამერიკული მობილური ტელეფონი, მაშინ უნდა გქონდეს ჩინური. დიდი ალტერნატივა არჩევანი არ არსებობს ამ მიმართულებით. და შესაბამისად, ოღონდ აქ იგულისხმება არა წარმოებული სადარი, არამედ თავისი შინაარსით, ხო, პროგრამული დატვირთვით და ასე შემდეგ. და ზუსტად იგივენაირად სხვა მდგენელებიც.
მანქანის წარმოება, სხვა ტიპის კავშირები, ტექნოლოგიები, ეს ყველაფერი პატარა ქვეყნებს არ გააჩნიათ. ამიტომ უნდა აირჩიო, რომელ ბანაკში ხარ დაახლოებით და თუ არ ხარ იმ ბანაკში, ხარ მეორეში. ასე რომ ეს სუვერენიტეტი რუსეთის შემთხვევაში ნიშნავს, რომ თუ ჩრდილოეთ კორეა აღმოჩნდა ჩინეთის და ოდნავ რუსეთის გავლენის ქვეშ, საქართველოს ბუნებრივად ჩინეთისგან რომ მშვენს არის, უფრო რუსული გავლენის ქვეშ აღმოჩნდება და აღმოჩნდა, მათ შორის ეკონომიკური მდგენელზე რომ საუბრობენ, კი ბატონო, ეს შეიძლება სარგებელის მომტანი იყოს ეკონომიკისთვის, განსაკუთრებით ფართო ეკონომიკისთვის და არა რიგითი საქართველოს მოქალაქისთვის, იმიტომ რომ ისე არ არის, რომ რიგითი მოქალაქე მაგ ეკონომიკაში რუსეთთან კავშირებში არის ჩართული. ცალკე თემა არის ეს, მაგრამ აქ აღსანიშნავია, რომ ამავდროულად ჩინეთის მიმართულებითაც აქტიურობა ნათელია და ჩვენ დღეს განვიხილებთ თქვენთან ერთად საკითხი, რომელიც შეეხება ეროვნული ბანკის მიერ ჩინური ვალუტის შესყიდვის პროცესის დაწყებას, რომელიც პრინციპში აი ამ ლოგიკის ფარგლებში უნდა იყოს, ანუ შენ არ გაგაჩნია იქ არის ოქროს საშუალება, რა თქმა უნდა, როგორც მეტნაკლებად ნეიტრალური რესურსის, მაგრამ ვალუტის მიმართულებით ან ირჩევ დასავლეთს, ან ირჩევ ჩინეთს. დიდი არჩევანი არ არის. თავად რუსეთმაც დასავლური ვალუტიდან ეხლა ჩინურ ვალუტაზე გადავიდა. ანუ ეს არის მარტივი მაგალითი, რუსეთს თავისი არქიტექტურა და ინფრასტრუქტურა კი არ გააჩნია ამ მიმართულებით. გავაგრძელოთ, გალუზინს კიდევ რიგი საინტერესო განცხადებაა გაკეთებული. ამბობს, რომ ქართულ-რუსული ურთიერთობები არის ბუნებრივიო და დაფუძნებულია სულიერ ერთობაზე და მრავალ საუკუნოვან ისტორიულ-კულტურულ კავშირებზე და მისი სიტყვით ეს ესე იგი წინააღმდეგობაში მოდის დასავლეთის ნარატივთან, რომელიც ხელოვნურად არისო აქ ჩამოყალიბებული. მისი მტკიცებით 2025 წელს ტვირთ ბრუნვა ორ ქვეყანას შორის ვაჭრობა 2.7 მილიარდ დოლარს შეადგენს. ამის ფარგლებში უნდა ვთქვათ, რომ ესე იგი 2/3 მისი მტკიცებით ქართული ღვინის ნახევარზე მეტი ალკოჰოლის 40% მინერალური წყლის და ხილის 90% საქართველოსდან მიდის სწორედ რუსეთის მიმართულებით. რუსეთი ამავდროულად საქართველოში არის ხორბლის და ნავთობის ყველაზე დიდი ესე იგი ექსპორტიორიო და ამავდროულად ტურიზმის სფეროშიც საკვანძო პოზიციები გააჩნიაო რუსეთს. ყოველი მეოთხე ტურისტი არისო რუსეთიდან და ეს არის სწორედ მიზეზი საქართველოს ეკონომიკის განვითარებისო. აქ უნდა ითქვას, რომ ზოგადად ეკონომიკის განვითარებასთან ერთად ვაჭრობაში არაფერია ცუდი ზოგადად, კარგია, მაგრამ ვისთან ვაჭრობ და რა ტიპის ვაჭრობას ვქმნი, რა ტიპის დამოკიდებულებას, ეს მნიშვნელოვანია. ამ სექტორებზე ახლა როცა საუბრობთ, საკმაოდ დიდია დამოკიდებულება, მათივე ციფრებით 65% ღვინო, ძალიან სერიოზული მაჩვენებელია დამოკიდებულების, 90% ხილი, 40% მინერალური წყალი, ხოლო იმპორტის მიმართულებით ნავთობი და ხორბალი არის სტრატეგიული მნიშვნელობის რესურსები მათ შორის. შესაბამისად, ეს დამოკიდებულება, რომელიც შექმნილია, რისკის ფაქტორებსაც მოიცავს, მარტივად რომ ვთქვათ. ამავდროულად, რა თქმა უნდა, მათი მტკიცებულებები ამას დაგიტოვებით თქვენ უკვე შესაფასებლად, თუმცა სულიერ ერთობაზე და ასე შემდეგ, როცა საუბრობენ, არ უნდა დაგვავიწყდეს საერთოდ ჩვენივე ისტორია. დაწყებული ამბროსი ხელაიათი, მათ შორის დაწყებული საერთოდ გეორგიევსკის ტრაქტატის დარღვევით, ეს გრძელდება მერე ქართლ-კახეთის სამეფოს გაუქმებით, ეს გრძელდება მერე დამოუკიდებელი საქართველოს ჯერ აღიარებით და შემდეგ ოკუპაციით 1921 წელს, ეს გრძელდება მერე რეპრესიებით, იმდროინდელი და რა რეპრესიებს იყენებდნენ, რომ იცოდეთ, მაინც უცხოელ აგენტებად აცხადებდნენ ქართველ აქ ინტელიგენციას და მებრძოლებს საბჭოთა ოკუპაციის წინააღმდეგ. ეს გრძელდება 9 აპრილით, ეს გრძელდება აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში ომებით, რომელიც პირდაპირ რუსეთის ჩართულობით, მონაწილეობით, მხარდაჭერით, წაქეზებით, ბევრი სიტყვის გამოყენება შეიძლება მიმდინარეობდა. ეს გრძელდება 2008 წელს რუსეთის
პირდაპირი აგრესიით საქართველოს წინააღმდეგ და ჩვენი დევნილებით ორივე ამ რეგიონიდან შესაბამისად ჩემთვის პირადად ამ კონტექსტში სულიერ ერთობაზე საუბარი და მრავალ საუკუნოვან ურთიერთობებზეც აი ამ კონტექსტში ეს მახსენდება, როდესაც ასეთი სიტყვები მესმის. აქედან გამომდინარე, სიახლე აქ მხოლოდ ის არის, რომ დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენას თხოვენ პრაქტიკულად, ან მოთხოვნის ფორმატიც არის, იმიტომ რომ კიდევ უფრო ეკონომიკა რო გავითარდეს, რა წინა პირობას გავს სულ მცირე ასეთი ფორმულირება, იმიტომ რომ მაგის გარეშეც ვითარდება მათივე მტკიცებით კარგად არის ყველაფერი ეკონომიკის მხრივ და საიდან რატო გაახსენდა დიპლომატიური ურთიერთობები, რაც იციან რომ წარმოუდგენელი, ეს არის ზეწოლის კიდევ ერთი მექანიზმი, ითხოვენ თბილისისგან ასეთ ნაბიჯს. რა თქმა უნდა, ძალიან უნდათ ასეთი რამე. რა ვითარებაში შეიძლება აღიაროს აღადგინოს ოფიციალურმა თბილისმა საქართველოს ხელისუფლებამ, მათ შორის კონკრეტულად მმართველ პარტიას გულისხმობ ქართულ ოცნებას, ეს დიპლომატიური ურთიერთობები. თუ საქართველოში ნებისმიერი პროტესტი არა მხოლოდ ფიზიკურად ქუჩაში, არამედ მათ შორის არის სოციალურ ქსელებში, ასე შემდეგ, აიკრძალება, ანუ ალტერნატიული ხმა თუ აიკრძალება და ეცოდინებათ, რომ პრობლემა არ ექნებათ ასეთი პროცესების შედეგად, გამორიცხული არ არის ნამდვილად. ერთადერთი შემთხვევა, როდესაც გამორიცხული არის, როდესაც ესმით, რომ ამას მოყვება დიდი საზოგადოებრივი წინააღმდეგობა და პროტესტი და უკმაყოფილება საბოლოო ჯამში, მაგრამ თუ ეს ყველაფერი შეიზღუდება და საქართველოში აღარ იქნება სიტყვის თავისუფლება, მაშინ ამის გაკეთება მინიმუმ არ იქნება იმდენად რთული. მე არ ვამბობ, რომ აუცილებლად მოხდება. არავინ არ იცის რა მოხდება. მე ვამბობ ალბათობების კონტექსტში, რომ გაცილებით უფრო დიდი ალბათობა ექნება ამას, იმიტომ რომ უფრო მარტივი იქნება ამის გაკეთება. შესაბამისად, მათ შორის სახიფათოა სიტყვის თავისუფლების მიზანმიმართული შეზღუდვის კამპანია და რუსეთიდანაც მოთხოვნებს ხედავთ. ამიტომ ამ საკითხის მიმართ, რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ ყურადღებით უნდა ვიყოთ, განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ ჩვენ სამეზობლოში სომხეთი, აზერბაიჯანი, ცენტრალური აზია, უკრაინა, მოლდოვა, ბელარუსის გარდა პრაქტიკულად ყველა გადის რუსეთის გავლენის სფეროდან. ამიტომ ჩემი აზრით ეს გასათვალისწინებელია. ახლა კი გთავაზობთ, რომ ერთად ვუყუროთ, რა ხდება მიუნხენის საერთაშორისო კონფერენციაზე, სადაც განიხილება უსაფრთხოების საკითხები და რა დღის წესრიგი არის დღეს ევროპული ქვეყნების უსაფრთხოების კონტექსტში, მათ შორის, რომელიც, რა თქმა უნდა, საქართველოსაც გულისხმობს.